რამდენად მისაღებია თქვენთვის ქალი საჭესთან? მსავსებით. თქვენი აზრით, არსებობენ კარგი ქალი მძღოლები? აუცილებლად იქნებიან. თუ კარგი ქალი კოსმონავტები არსებობენ, კარგი ქალი მძღოლებიც იარსებებიან. რატომაც არა, მისაღები. თქვენი აზრით, არსებობენ კარგი ქალი მძღოლები? რა თქმა უნდა, შეიძლება არსებობდნენ კარგი ქალი მძღოლები. რა მნიშვნელობა აქვს? თავარია, რომ ადამიანი ამას მიუდგეს ყურადღებით, შეისწავლოს ის წესები, რაც საჭიროა და რა მნიშვნელობა აქვს ქალია თუ კაცია. მივესალმები და ძალიან მომწონს კიდე, უხდება ბევრს. ხოლო ცხილად უნდა იარონ, რომ ქალებს ცოტა ის უყვარს სისწრაფე და რაც შეიძლება სუბუქად და ნელა იმოძრაონ. ჩემი რჩევა იქნება, თორე ისე ძალიან უხდება და მისაღებია. საჭე და მანქანა ქალს უფრო ჭირდება, მე თუ მკითხავთ. ჩვენ უხდება. ძალიან. არსებობენ კარგი ქალი მძღოლები? აუ კი, რა თქმა უნდა, ბევრი თან. მე მომწონს. საჭიროების და გარეთ არ არის, უფრო სიამოვნებისთვის და სამსახურთან თავი დროზე დაკავშირებისთვის. თორე ახლა საჭიროებაზე აქ არ არის ლაპარაკი. მე ძალიან საერთოდ არ მომწონს შვილო. თქვენი აზრით, არ არსებობენ კარგი ქალი მძღოლები? არსებობენ ძალიან ბევრი, მაგრამ რაღაც არ მომწონს და არალი მიზან შეწონილი. მე არ მივასალმები ქალის საჭესთან ყოფნას. იმიტომ რომ ისინი მამაკაცებთან შედარებით კრიტიკულ სიტუაციებში ვერ ერკვევიან, ეკვევიან ძალიან ცუდად, იბნევიან და მამაკაცი როცა ხოლმე გაფაციცებული ისინი თვალებს ხუჭავენ. ნორმალურია, მისაღებია კი. სტრაფი რეაქცია, რაღაცა მოფიქრებულობა, რაღაც ექსტრემალურ მომენტში შეიძლება ნერვებმა უმტკუნოს. აი ამიტომ თორე სხვა დანარჩენი რატომაც არა. რატომაც არა, რა პრობლემა? თქვენი აზრით, არსებობენ კარგი ქალი მძღოლები? რა თქმა უნდა, რამდენიც კი. მაშასე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით ქალი საჭეს და რამდენად მისაღებია ქართული საზოგადოებისთვის ქალი მძღოლები. ხვალთელავში გრანდიოზული ავტოშოუ გამართება, თუმცა მანამდე ქალი მძღოლები ისინი მის მონაწილეობას მიიღებენ ამ შოუში, მათი მცირე ნაწილი დიალოგში მოვიდა სტუმრად. ჩვენი სტუმრები არიან ლეილა ლეგაშვილი, კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციის წარმომადგენელი, ნანა ქიბიშაური, ჟურნალისტა ქსელი, გენდერული თანასწორობისთვის კახეთის კოორდინატორი, ანა ბაჩიაშვილი, თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრჩებით და დიალოგის მსროლობის დროს შეგიძლიათ დაგვირეკოთ სტუდიაში ტელეფონის ნომერზე 23 28 95. ბოლო პერიოდში ერთგვარი ტენდენცია შეინიშნება იმისი, რომ უფრო მეტი ქალი გამოვიდა ასპარეზზე, უფრო მეტ ქალმძღოლს შევხვდებით მანქანის საჭესთან. როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? ლეილა. Ну, а вот ხა მიზეზი ალბათ ის არის, რომ მანქანა უკვე ფუფუნების საგანი არ არის. მშობლები სკოლაში მუსიკაზე და ატარებენ ბავშვებს, არის დროის დეფიციტი, ზოგი უკვე საჯარო მოხელია და აი გადაადგილების საშუალებაა. ჩემთვის პირადად გადაადგილების საშუალებაა და ძალიან დროში ძალიან ვიგებ, როდესაც მანქანით მოძრაობ და საქმეს უფრო მეტს ვაკეთებ. და ვიცი, ივესალმები ქალ მძღოლებს. და ძალიან მომწონს და მიხარია, რომ ამდენი მშობელს ხედავ ბავშვთან ერთად. ну фрукттилებიც არის, იმიტომ რომ ძირითადად ხედავ ხოლმე რომ ბავშვებს ემსახურებიან შეიძლება. ნანა. ნეილა თქვა რომ დროში იგებს. მე ისეთ მანქანა მყავს, რომ ხშირად პირიქით მაგვიარებს. მეც არ მოსტრეგეთავენ. მაგრამ აი ძერველები. ნამდვილად ეს არ არის ფუფუნების საგანი, განსაკუთრებით ნუ ისეთი მანქანა როგორიც მე მყავს. ნამდვილად. კი, საინტერესო ამავდროულად მანქანით გეგმოთ თუ არა ავტოშოუში მონაწილეობას, თუ იქნება სპეციალური ავტომობილი? იქ იქნება მანქანები, რომლებსაც გვთავაზობს ავტოსკოლა, პოლიგლოტის ავტოსკოლა, აქედან დიდ მადლობა შეუთვლი მათ და თავისი მანქანებითაც გამოდიან გოგონები, იმიტომ რომ მაინც ურჩევიათ უკვე შეჩვეულ მანქანი გავიტნენ შეჯიბრებას. რამდენი მონაწილე იქნება? მთლიანად დარეგისტრირებულია 50-მდე მონაწილე. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ რამდენიმეჯერ შევცვალეთ ადგილი, სადაც უნდა ჩატარებულიყო, როგორც დრიფტი, ასევე დრაგი, ასევე წყვილთარბოლა, აქ იცვლება მონაწილეთა რაოდენობაც ამის მიხედვით და ნახოთ, ხვალ კიდევ არის შესაძლებელი, რომ დარეგისტრირდნენ და მიიღონ მონაწილეობა. ანი, გავარჯავეთ. ანუ დავეთანხმები მე ქალბატონ ლეილას, რომ მანქანა არ არის მარტო
ფუფუნების საგანი, არამედ ეს არის რაღაცა გამოიყენო იმისთვის, რომ სტრაბად მოახდინო. არ დაეგვიანო ლექციებზე თუნდაც. რა უნდა. და ამიტომ დავეთანხმები ქალბატონ ლეილას. როგორ ხდება საზოგადოება ქალმძღოლებს? ჩვენ ქონდა გამოკითხვა, ზერთა დადებითი დამოკიდებულება, მაგრამ როგორც წესი ხმამაღლა შესაძლოა არც აკეთებენ ხოლმე განცხადებებს. როდესაც ქალი უზის საჭეს, ერთგვარი სტერეოტიპები ხომ არ იჩენს ხოლმე ამ კუთხითაც თავს? არ მგონია, იმიტომ რომ ეს არ არის ახლა უკვე რაღაც ესეთი უცხო თემა, ან ძალიან ესეთი გამონაკლისები. მე მაგალითად მაქვს ესეთი ჩვევა, როდესაც სოფელში გადავადგილდები, მივდივარ მე სოფელი მაქვს, კიდევ დედა მყავს სოფელში, ან უამინდობა, ან ბავშვი, ან ქალს ხედავ, ხშირად ბიჭებისთვისაც გამიჩერებია. მქონდა ესეთი შემთხვევა ჩემშილს ძველახალ წელს 14 იანვარს დაბადების დღეს და საკმაოდ გვიან უკვე მივდიოდი, ბრუნდებოდი სახლში და დავინახე ახალგაზრდა ბიჭები მიდიან და ძალიან დიდი ყინვა იყო. ცოტა კი გავწდი, მაგრამ გავჩერდი, ვერ მოვითმინე და ვიფიქრე ხო თუ ესენი არიან ნასვამები, ჩემი შვილის, ჩემი ბიჭის ხელები, ჩემი გიორგის ხელები, ჩემი გიორგიც მეჭდა მანქანაში და გავაჩერეთ, დავწიე მანქანა უკან, უთხარი რომ სად მიდიხართ მეთქი, მითხრე საქ მივდივართო, ისეთი მადლობები მიხადეს, წავიყვანე და ესე იგი მოდიოდნენ, ისინი საკმაოდ ერთი 5 კილომეტრი უკვე ფეხით მოდიოდნენ და უკვე ისეთი გაყინულები იყვნენ, რომ აღარაფერი აღარ მოძრაობდაო და აი შეიძლება კაცი რო ყოფილიყო ჩვენთვის არ გაეჩერებინაო და აი თქვენ გავიჩერეთო მითხეს და ძალიან ესე ყოველთვის ვცდილობ რომ ზადრომ ვინმეს დავინახავ, მივეხმარო გაუჩერო, წავიყვანო, ასევე სოფლიდან როცა ბრუნდები გაჩერებაზე ქალბატონებს გაუჩერებ და რაღაც მე თვითონ სიამოვნებს, რა ვიცი. და ამიტომ ალბათ დამბევრი მოცვაც მიმერია ქალისგან, კაცისგან, ბიჭისგან, ბავშვისგან და ასე შემდეგ. რამდენი ხანია რაც მართავ ავტომატ? დიდი ხანია ალბათ იქნება, ალბათ, რა ვიცი. დიდი ხანია მართავ. გახსოვს ის პირველი დღე, როცა თავშოთ პირველად დაჭექი მანქანასთან, საჭესთან და როგორი იყო შენი განცდები თუ გახსენდება? დიდი დრო კია გასული როგორც თქვი. ძალიან უცნაურად მოხდა, იმიტომ საჭიროება მოითხოვა. ჩემ მეგობრები მყავდა ჩამოსული თბილისიდან, სადღაც გასტუბნებაში გავედი, სტუდენტები იყვნენ ჩემი, მე ვიქეიფეთ ასე ვთქვათ და რაღაცა საჭიროება მოიტანა, რომ რაღაც ისეთნაირად, ისე საერთოდ მე ხელოს პედაგოგიურ ინსტიტუტში სწავლის დროს გავიარე სწავლა და მანქანა აკადემიაში დავამყავდა მაშინ და უბრალოდ ის პრაქტიკამ რაც ვისწავლე ის ვიცოდი. საკმაოდ დიდი შემდეგ და ისე ჩვეულებრივ დავჯექი, არანაირი კომპლექსი არ მომდევნო და გადავადგენდი მშვენივრად შესანიშნავად, ასე გავაკეთე, როდესაც პირველად შევიძინე ტრანსპორტი, ანუ ჩემი ავტომანქანა. როდესაც ჩემ მამიდაშვილს ხავდა ეს ტრანსპორტი, მითხა თუ გინდაო, აი როცა გინდა მაშინ მომეციფულიო და ეს მანქანაო. კი ბატონო მეთქე, ეხლავე წავიღო თუ თანახმა ხარ. როგორ ეხლავე წაი? კი დავჯექი და წამოვიდე მანქანა. აი დაძაბვა და ესეთი რაღაცა ხელსაწუშლის მე მგონი ადამიანს რომ მარტოს. თანამია მაგის არანაირი ესეთი. დაგაწყობ საზოგადოება როგორ არის გაწყობილი? ჩემი მეზობლები ძალიან სოლიდარულად, იმიტომ რომ ისინი ხშირ შემთხვევაში დილით ადრე დგებიან, ვიციან რომ ჩვენს მანქანას პატარა ხელის დაკვრა ჭირდება. აქედან მინდა მადლობა უთხრა მათ. მაშინ, როდესაც ახალი ნასწავლი მქონდა მოკლედ მანქანის მართვა და ხშირად იყო შემთხვევა, ვიწრო გარაჟები ხდებოდა და იმ პერიოდში რატომღაც ყველგან ვიწრო გარაჟები ქონდა. ალ გარაჟი არა, ავტოფარეხი, ხო? ორივე გვერდზე ეტყობოდა ჩემს მანქანას. მაშინ როცა მოძრაობდი ქუჩაში, ესე რომ შვებოდი გვერდზე ჩამიქროლე და მანქანა ესე რომ გააკეთე და ხდებოდი და ეს რაღაცა დავარღვი. შეჩემთხვევები ცოტა ნაკლებად არის, მაგრამ გაჩერებული ჯესტიკულაცია ხომ არ ქონდა ხოლმე. მართლაც ვერ გამოვაშკარავებ ჩემს ცოდნას ამ ჯესტიკულაციებთან დაკავშირებით. ეხლა მაქვს პრობლემა სახელოსნოებში, როდესაც მანქანა შესაკეთებლად მიმაქვს. და ჩემთვის მაქვს ეს კომპლექსი, რომ რადგან ქალი ვარ და ფიქრობენ, რომ რაღაცაში ვერ ვერკვევი,
რაღაცა შეიძლება ორჯერ შესაკეთებელი გახდეს. არა, არა მგონია. რომ არ შემეტყოს რომ რაღაცა ისე არის. კომპლექსი გაქვს რომ დაასახელო რაღაცა. და არის კი, კომპლექსი მაქვს, თლად კომპლექსი არ არის, მაგრამ ვცდილობ რომ არ შემეტყოს და ვილაპარაკო მათი ენით. მაგალითად რაღაცა ნაწილი, რაღაც არის შესაკეთებელი, ხო? ამას წინათ იყო ესეთ შემთხვევა. სტარტერი გაფუჭდა და მინდა ვიკითხო ხელოსანი რომელიც ამ სტარტერს აკეთებს და დავფიქრდი ახლა ჩემთვის ვიცი რომ მატორს ვინც აკეთებს, ძრავს ვინც აკეთებს ეძახიან მატორისტი, ხო, ესე უნდა იკითხო. სავანაწილს ვინც აკეთებს, უნდა იკითხო ხადავჩიკი სადარი რომელი სტარტერი ვერ ვიკითხე სტარტერისტი რომელი. და ესე რომ შემოვხედე ცოტა სხვანაირად, მეხუთე რომ სტარტერისტი არ არის. სტარტერ ჩიქს ვეძებ. ესეთ კურიოზები ხშირად არის. პატრული რამდენად ხშირად გაჯარიმებდა ხოლმე და დღეს რამდენად ხშირად გაჯარიმებს? ანუ რამდენად უკეთ მართავ ავტომობილს? ორჯერ მაქვს ასლარიანი ჯარება გადახდილი და ერთხელ ოცლარიანი მეტი ჯარება არ არის ჩემთვის. თუ გახსოვს როდის მიუჭექი პირველად საჭესთან და რამ გადაგაწყვეტინა? ჩემთვის ეს ძალიან ისეთ გადაწყვეტილებაა თამამი. ჩვენს ორგანიზაციაში ყავდა ძოლი, რომელიც გვემსახურებოდა და ემსახურებოდა იმ ქანას, რომლითაც დღეს დავდივარ. მაგრამ აღმოჩნდა, რომ მას არეცალა, მაშინ როდესაც ვიყავი თბილისში, აუცილებლად უნდა წავსულიყავი, არეცალა. მე ორი მეგობარი აღმოჩნდა კიდევ დაკავებული, რომელსაც შეიძლება რომ წავეყვანე, მე მესამე და ძალიან გაუბრაზდი, დაოჯექი მანქანაზე, წავედი თბილისში და რომ ჩამოვედი, უკვე ვიცოდი მანქანის დარეკვა. ანა რას ფიქრობს? საკმაოდ პატარა ხარ და რამდენად სერიოზულად აღიქვას ხოლმე საზოგადოება, რომ საჭეს უზი სასტი ახალგაზრდა მძღოლი. რამდენად ხშირად არ ღო მოძრაობის წესებს, რამდენად ხშირად გაჯარიმებს პატრული და გაიხსენა ის პირველი დღე, როცა ისწავლე პირველად ავტომანქანის მართვა. საზოგადოებას რაც შეეხება, ანუ არის ორი კატეგორია, რომელიც არის კარგად უყურებს ამ თემას, მაგრამ არის ისეთი კატეგორია უფრო მძღოლების, მაგალითად ტაქსისტები, ცოტა მანდილას ამძღოლებს, ცოტა რთულად უყურებენ, იმიტომ რომ იყო ბევრი შემთხვევა, მაგის მე მოვხდი ტაქსში, როდესაც სხვადასხვა მეც და გადასახები ხოლმე ჯერტარება ისწავლე და რატომ ღიზიანდებიან ასე საინტერესოა, როდესაც ანუ აკეთებს ბევრი არის დაბნეული მძღოლი ქალბატონებ გამორჩევიან მაგითი, მაგრამ ანუ მაგ ეგ უკვე იმის პრობლემაა, რომ აძლევენ ყველა სპრავას, ყველა მანდილოს მართვის მოწმობას, კი. ანუ უფრო ადვილად იღებენ მანდილოსნები მართვის მოწმობას? კი, ადვილად იღებენ, მაგრამ მე უკვე უჭირთ ცოტა. ამიტომ ძღოლების უმრავლესობა უფრო კრიტიკულად არის განწყობილი ქალის საჭესთან. ამიტომ ცოტა უნდა დაიმსხვრეს ეს სტერეოტიპი. რაც შეეხება პატრულთან, არ მქონია არასოდეს შეხება, სიმართლე რომ გითხრათ, და პირველად რომ გავედი გამოსდა და ცოტა ვინერვიულებ, ორჯერ ჩავი, ანუ სამჯერ ჩავიჭერი, მაგრამ მეოთხე ცდაზე გავედი, ამიტომ არ გამჭიროებია სწავლა მართვა, მართვის ხრევ კარგად მართავ. ეს სისტემა რომ ყველა ანა საუბრობდა, კი, ისწავლოს. აუცილებლად გეთახმები, თუმცა მე მეთქვარი შიში მაქვს, მგონია რომ ვერასდროს ვერ ვისწავლი, მაგრამ პირობას გაძლევთ აი ამ გადაცემის შემდეგ რომ აუცილებლად ვისწავლი ავტომანქანის მართვა. მე შემოგთავაზებ, თუ ნანას ქალბატონი ნანას და ჩემი მანქანა გაატარე, ესე იგი შეგიძლია მანქანა. მე ვჯდარ ვარქვის მანქანაში და ვიცი რომ ეს მისია ძალიან რთული შესაძლებელი ხდება, იმიტომ რომ თქვენ თვითონ ვერ მართავთ ხოლმე ამ ავტომანქანებს. წყობრიდან არის გამოსული. არა, მწვათისი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგად ისწავლი. მე კიდევ მინდა დავამატო, რომ აუცილებლად ვინც გადაწყვეტავს მართვის მოწმობა აიღოს, კარგად უნდა გაიაროს პრაქტიკა. თეორია რა თქმა უნდა, უნდა იყოს ეს ნიშნები იცოდეს ყველაფერი. უნდა საკუთარი თავის უსაფრთხოება. აუცილებლად პირველ რიგში ეს არის საკუთარი თავის უსაფრთხოება და მე მომწონს ეს სიმკაცრე იგივე ნასავ მძღოლთან დაკავშირებით. როდესაც ახლა ჩვენ სამეგობრო სადღაც ვიღაც დაიგეგმება რომ და წავიდეთ და რაღაცა, ნუ ერთი ამბავია ხოლმე, ვინ დაასწრებს რომ მე
ვის მანქანაზე უნდა დავჯდე უკან დაბრუნების დროს და ბოლოს გავეხუმრები ხომ, ისე კი მარკ აღარ დამჭა, არ გამეტარებინას თქო და ვიტყვი ხომ ერთი ძალიან რაღაც ცოტა ისეთი მძიმე ტექნიკის გარდა თქო. არა, მე ყოველს მოუწოდებ, რომ აუცილებლად პრაქტიკას უნდა მიაქციონ ყურადღება. ანა მისაუბრე ნაწილობრივ, მაგრამ მე მინდა ამ თემას შევეხო. არსებობს ასეთი სტერეოტიპი, თუმცა არ ვიცი რამდენად სტერეოტიპია, რომ მამაკაცები უკეთესად მართავენ ავტომანქანას ვიდრე ქალები. მართლაც ასეა ეს და რა უშლის ქალებს იმაში, რა გიშლით ხელს იმაში, რომ უფრო უკეთესი ცოლები იყოს? ამბობენ ლავიერების უნარი ქალებში უფრო არ არის ესეთი სწრაფიო, მაგრამ მე არ დავეთანხმები ამას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად თვითონ მამაკაცი მაგდებს ხოლმე. ძალიან რამოდენიმეჯერ ავარიული. ანუ იბნევიან ქალები ასეთი? არა, არა, თუ ეხლა პრაქტიკა გაქვს, თუ ეხლა დაფიქრებული ხარ, თუ არ ხარ ესეთი ექსტრემი არ გიყვარს და მაინც და მაინც ამ მანქანით არ ცდილობ რომ ვიღაცას თავი მოაწონო, ხო არ მიმაჩნია ესე, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვიცავ იმას, რომ სიჩქარეს არ უნდა გადავაჭარბო და ძალიან ხშირად მამაკაც შეუქმნია ჩემთვის ძალიან ცუდი ავარიული სიტუაცია და მე თვითონ გამოვსულ ვარ ამ სიტუაციიდან. ეხლა რა თქმა უნდა მამაკაცი ეხლა უფრო კარგი მძღოლი იქნება, უფრო ეს ლავირების უნარი უფრო მეტი აქვს, მაგრამ ნუ გამოვრიცხავთ, რომ ქალებშიც არიან ჭკვიანი მძღოლები და არიან არაჭკვიანი მძღოლები და უშვეთ. ანა და ნანა რას ფიქრობენ? პროცენტულად თელავში ძალიან ბევრი მძღოლი ქალია და მე როგორც ვაკვირდები, საკმაოდ კარგად მართავენ მანქანებს. ნამდვილად თხილები არიან. თხილებიც არიან, მანევრირების უნარი ძალიან კარგია და კარგად მართავენ მანქანას. და განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში, როდესაც მომიწია რაღაც შესარჩევი ტურების გავლა, ხო ამ გოგონებს ვაკვირდებოდი, ვისაც უნდოდა მონაწილეობის მიღება, მე აღფრთოვანებული ვარ მათით. ისინი ძალიან კარგად მართავენ. მე არ ვიცი რამდენი საბოლოოდ რამდენი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ გამოვიდნენ და მიიღონ მონაწილეობა ამ ავტოშოუში, მაგრამ მე ვისაც ვიცნობ, ისინი ძალიან კარგი მძღოლები არიან. თუმცა რამდენიმე მათგანმა, უფრო სწორედ მათმა მეუღლემ უკვე დარეკა და მითხრა, რომ მისი არ გამოუშვეს მეუღლეს. ხო, ჯერ პირველ ეს არ მოვიდნენ გადაცემაში. პირველი ზარი იყო ესეთი, რომ მამაკაცი მირეკავს და მეუბნება, რომ ჯერ არ გადამიწყვეტია ჩემი ცოლი, მიიღებს თუ არა მონაწილეობას ავტოშოუში. ანუ ქმრები წვეტენ, ცოლები მიიღებენ თუ არა? ხარო. ნახოთ ამ აღავდელი ღამე როგორ ჩაივლის და ხვალ რომელი მამაკაცი ქმარი გამოუშვებს ცოლს ავტოშოუში მონაწილეობის მისაღებად. ამ ავტოშოუზე ჩვენ ვისაუბრებთ ერთი შეკითხვის შემდეგ. შეკითხვაც არ არის, მე მინდა კურიოზები გაიხსენოთ თქვენი გამოცდილებიდან, რაც საჭესულს ვიხართ. იქნებ ნანას აქვს? კი ბატონო, მე ბევრი მაქვს, ამოვარჩე ვიკიდან. კარგი, ნანა. მე არ ვიცი რომელი ერთი მოყვე. ძალიან მინდოდა ქონოდა მანქანა, რომელსაც ექნებოდა სიგნალიზაცია. აღმოჩნდა, რომ ამ ჩემ ნოლსენ ზუსტად მაშინ, როდესაც ორივე გვერდი ამ ვიწრო ავტოფარეხების გამო, ნოლშვიც ვიწრო ფარე ავტოფარეხების გამო, ძღოლების ტერმინოლოგია მაინც იქ ესეთნაირად რუსული ტრანსპორტ დაზიანებული ქონდა, ზუსტად ამ დროს მაჩუქეს ეს სიგნალიზაცია და რა თქმა უნდა დავაყენე. და მახსოვს ესეთ შემთხვევა, მე და ფარნა მაყაშვილი ერთნაირი მანქანები დავდიოდით და ის ქონდა შეცილება, ქონდა დაღმართზე რომელი უფრო ისეთ გავაჩერებით მოხერხებულად, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელი იყო მანქანის დაფოქვა. ერთ ოფისში მივედით, სადაც ესეთი ოფისის ჩამწკრივებული რაღაც ისეთ კარგი მარკის, კარგი, მოკლედ კარგი მანქანები და ზემოდან იყურებიან თორემ ჩვენი მეგობრები. და ამ რაღაცა ესეთ მანქანებში შევარდა ფარნა, გადმოვიდა სიგნალიზაციით ჩაკეტა და შევიდა ოფისში და ცოტა ხნის მერე მივსულ ვარ მე. მე ჩემი სადაც ადგილი ვნახე. ჩაკეტა. ამას ძალიან კარგად ყვებია ჩვენი მეგობრები. ახალი იყო ესეთი. მოდი სატელეფონოზე არს მოუსმინო და შემდეგ მეორე კურიოზი. გვიანბე მივესალმები ტელემაყურებელს, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. კი, ხელოში და ვის კიდევ ერთ ხელში არ ვიდრეკავს, ისევ შეგაწუხებ. აი, მეც ქალების წინააღმდეგ არაფერი არ ვარ, მაგრამ რადგან ძღოლებზე და ფეხბურთზეა საუბარი, აი შენი შრომა თუ შეიძლება. ქალბატონი ძალიან ამაზი არ უთან ყველაფერი, მაგრამ არასოდეს არ დავინახია, რომ ქალმა დაუთმოს გზა. აი, მამაკაცები უფრო შეიძლება უთმობენ და ქალები არა, არასოდეს არ შუქნიშნები ბაბ.
ნახატი როგორ ხედავენ მძღოლები, პეშეხოდებს და პეშეხოდი კიდე მძღოლებს. ესე იგი, მძღოლს პეშეხოდები ძროხებას და კურებად მიაჩნიათ, რომ იცოცავენ. და როგორ ხედავენ პეშეხოდი მძღოლებს, აი მაგას აღარ ვიტყვი. გარდაცვალე. დიდი მადლობა. რატომ არ უთმობთ? არ მე ყოველთვის ვცდილობ რომ დავუთმო. გასულობთ. მაგრამ ერთი რამ არის, რაც დავაფიქსირე მას შემდეგ, რაც მართავ მანქანას და ძალიან მაღაზიანებს. ახალგაზრდა დედები, როდესაც გადადიან გზაზე, ყოველთვის ბავშვები რატომღაც უმრავლესობას უკავიათ იმ ხარეს, სადაც მანქანა მოძრაობს. და სანამ საჭესთან არ დაждდებით, უნდა ვერ მიხვდები ეს რამდენად საშიშია. და დღეს როდესაც მოძრაობ და ხედავ რომ დედა მიდის აქეთ და ბავშვი მანქანების სავალიქსის მხარეს მიყვება ხო თუნდაც ხედით, აი ჩემთვის არის მაინც რაღაცა ვიძაბები და ძალიან კარგი იქნება თუ ფეხით მოსიარულეებით გარკვეულ წესებს დაემორჩილებ. და ძალიან ისეთ ფხიარულ ტალღაზე ვიყავით, კიდევ ერთი კურიოზი უნდა გაგეხსენებინა. ზარმა შეგვაწვეტინა. ხო, ეს კურიოზი უკავშირდება ჩემს პირველ ავარიას. მოდიოდით ბილისიდან და შემთხვევით დავეჯახე მანქანას. რა თქმა უნდა, მე ვიყავი მართალი. როგორც ყოველთვის. გამცდა რაღაც გარკვეულ დისტანციაზე მანქანა გაჩერდა. გადმოვიდა, აი მოდის, ჩემკენ ძალიან დიდი კაცი, აი ძალიან დიდები, აი ყველაფერი დიდი რომ, აი ძალიან დიდი. ძალიან გაბრაზებული. გვერდით მოყვება, მეორე კარი გაიხსნა, გვერდით მოყვება. ძალიან პატარა. ესე ძალიან გაბრაზებული. ცოტა ხანს დაველოდე. და სხვა გზა არ იყო, ნუ გადავედი მანქანიდან. თუმცა მანქანა ძალიან არ მოუცილდი, რომ შემძღებოდა, გავრიდებოდა, ძალიან გაბრაზებულები მოდიან და მანქანიდან რომ გადავედი და დამინახეს, ორივე ადგილზე გაჩერდა. მოინუსხნე. გაჩერდა და ეს დიდი კაცი ამბობს, რომ ისევ ქალია, მე ამის ეტყობა ადრეს კაცს. ეს პატარა უნდა. ვახტანგი, თანაგურ აფახულებს თვალებს. ეს ამ ვიღაცის დარი, ან ვიღაცის სოლი, ან ვიღაცის საყვარელი მიამის და წავიდნენ. ესეთი ტკბილი გინება. ანუ მხოლოდ გინებას რომ მხოლოდ გინები შემოიფარი. ლეილას რა კურიოზი გაახსენდა, დრო ითხოვა მოსაფიქრებლად. არ ვიცი, ნანას მართლა კურიოზები ჰქონია. მე აჩი მანქანა, როდესაც პირველად ყავდა, მართლა კარგ ფორმაში იყო, ყველას მოწონდა და ნუ ისე გავაწკრიალე, რომ აი არ ვიცი, ბზინავდა, ასე თქვაც, მეც გამოვიპრანჭე და ერეკლეობაზე მოვდივარ, მე ახმეტის კულტურის სამსახურის უფროსად მუშაობ და ერეკლეობაზე მოურბივარ, მე მომეჩქარება და ესე იგი, სადაც სოფელ ახშანთან თუ ახაშენთან, მერთო ჩემო მსგავსი არაფერი არ მინახია, ვესკი გავარჩიე, ისე ნამდვილად რა ცხოველი იყო, ისეთი ტალახიანი რაღაცა მორბის. ანუ თან ჯაჭვი აქვს, ეთყობა აიწყვიტა ეს ჯაჭვი და ხოიცით ახლა ღორები რომ ძალიან დიდ ტალახში რომ უყვართ კოტრიალი, ნუ თავიდან შორიდან დავნახე რომ ძალიან სწრაფად რაღაცა გამოვარ და უკან პატრონი მოძდევდა, ვერც დავამუხურჭე, არც ისეთი ჩქარა არ მომდიოდი, მაგრამ აი რომ დავეჯახე ხო, აი გვერდი რომ გავკარი და ეს ტალახი რომ გასცივდა, ასე ვთქვა, და შემოეშხება მანქანა ხო საერთოდ მინახო საერთოდ აღარეთ, მე მივხვდი რომ ის იყო ღორი, ისეთი ტალახი შემოგვაშხება და აქედან ეს რაღაცა ნაწილი პლასტმასი ჩამოვარდა მანქანას, რაღაცა დეფორმაცია მიიღო და ას გული მიცემს ისე, რომ ჯერ ხო მეთქი ხო არ მეჩვენება რა მორბის ეს რას გავს და ბოლოს ესე იგი ისეთი ტალახი შემომაშხება, რომ გამოჩნდა რომ ის იყო ღორი და გამიფუჭა მანქანა. ეს იყო პირველი ჩემი ავტოავარია, ასე ვთქვათ. ნანას მინდა მაგაზე ძალიან მერე. ნანას მინდა ვკითხო, ხვალინდელ ღონისძიებასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემა სრულდება, ანუ სად გამართება, რომ ეს საათზე? ღონისძიების შესახებ. კი, ხვალინდელი ღონისძიება თისევა ორგანიზაცია. რაც არის რეალურად ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზეზი. ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის, მათი ორგანიზებით კეთდება ეს ღონისძიება. გამართება
ბატონის ყაროს მიმდებარე ტერიტორიაზე მიიღებენ მონაწილეობას როგორც გოგონები, ასევე მამაკაცები. დაცული იქნება უსაფრთხოების ნორმები, ჩვენს გვერდით არის პატრული, კრიმინალური პოლიცია. Да, იმედი მაქვს, რომ საინტერესო სანახაობა გამართება. პირველ საათს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მხიარული ის გამოგვივიდა. აუცილებლად და მე დაწყნებული ვარ, რომ ხვალინდელი ღონისძიება წარმატებულად ჩაივლით, მე მინდა მოგიწოდოთ, რომ დაესროთ ხვალდაგეგმილ ღონისძიებას, რომელსაც წარმოგიდგენთ ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის და რომლის ერთ-ერთი მხარდამჭერი ტელეკომპანია თანამგზავრიც არის. მე თქვენი არ ვიცი და ამ გადაცემის შემდეგ აი სწორედ დღეს გადავწყვიტე, რომ შევისწავლო ავტომანქანის მართვა, იმედი მაქვს, რომ გამომივა. ამ იმედით გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე ნახვამდის. ნახვამდის.